მოგესალმებით ძვირფასო ბავშვებო. დღეს ჩვენი პირველი ტელე გაკვეთილია მუსიკაში მეექვსე კლასელებისთვის. მე ნინო ქაჯაია ვარ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა არის ოპერა და მისი ერთ-ერთი უდიდესი წარმომადგენელი. სანამ უშუალო თემაზე გადავიდოდეთ, ნახოთ პატარა ნაწყვეტი. ნახეთ, ნატყვეტი არაჩვეულებრივი ჟანრიდან, რომელსაც ოპერა ქვია. ბევრ თქვენგანს ალბათ გაგიგიათ ეს სიტყვა, მაგრამ შეიძლება ჯერჯერობით არ ახართ ნამყოფი ოპერის თეატრში. საბედნიეროდ, თბილისში, ქუთაისსა და ბათუმში ჩვენ გვაქვს საოპერო თეატრი და თქვენ ალბათ აუცილებლად მიაკითხავთ მას, ნახავთ სპექტაკლს და ძალიან ისიამოვნებთ. როგორც ნახეთ, ოპერა ეს არის მუსიკალურ თეატრალური ჟანრი, სადაც ამბავი მუსიკის, ანუ სიმღერის საშუალებით არის მოყოლილი. თქვენ ნახეთ რა ლამაზი დეკორაცია და კოსტიუმები იყო გამოყენებული ამ საოპერო სცენაში. ამაზე სპექტაკლის მხატვარი ზრუნავს. სცენის წინ საორკესტრო ორმოა, სადაც ორკესტრი და დირიჟორია. ისინი თანხლებას უწევენ მომღერლებს და მსახიობებს. ამგვარად, ოპერა არის სინთეზური ჟანრი, რომელიც აერთიანებს ლიტერატურას, მუსიკას, დრამას, მხატვრობას და ქორეოგრაფიას. პირველი ოპერა მე-16 საუკუნის ბოლოს დაიწერა, მაგრამ მას ჯერ ეს სახელი არ ერქვა. დრამა მუსიკით, ასე ეძახდნენ ამ ჟანრს. მას შემდეგ შეიქმნა არაერთი საოპერო შედევრი და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანებმა შეიყვარა ძალიან ეს ჟანრი.
Italia, მე-19 საუკუნე. 18 წლის ჯუზეპე ვერდის ძალიან უნდოდა ჩაებარებინა მილანის კონსერვატორიაში. შეგახსენებთ, რომ კონსერვატორია ეს მუსიკოსების უმაღლესი სასწავლებელია. იგი დაიწუნეს და ესეთი წერილი გამოუგზავნეს. ახალგაზრდა, კონსერვატორია დაივიწყეთ. თქვენ სმენა არ გაქვთ და საერთოდ მუსიკაზე ფიქრს თავი დაანებეთ. თანაც ასაკით ძალიან დიდი ხართ იმისთვის, რომ ჩვენთან ჩააბაროთ. ხოლო თუ მაინც და მაინც გინდა ცხოვრება ჩვენს სფეროს დაუკავშიროთ, ქალაქში ვინმე იაფასიანი მასწავლებელი აიყვანეთ და კონსერვატორიის გარეთ დაეუფლეთ ჟღერადობის ხელოვნებას. მიუხედავად პირველი წარუმატებლობისა, ჯუზეპე ვერდი განაგრძობს მუსიკის სწავლას კერძო მასწავლებელთან და ის მალე ცნობილი ხდება არა მხოლოდ იტალიაში, არამედ ევროპის სხვა ქვეყნებში. იგი ყველა დროის უდიდესი საოპერო კომპოზიტორია. მას დაწერილი აქვს 26 ოპერა. პირველი დიდი წარმატება კომპოზიტორს მოუტანა ოპერა ნაბუქო, რომელიც ბიბლიურ სიუჟეტზეა შექმნილი. ამის შემდეგ მან რამდენიმე ოპერა კიდევ დაწერა, მაგრამ როგორც უდიდესი საოპერო კომპოზიტორი, იგი აღიარეს 50-იანი წლებში შექმნილი ოპერების შემდეგ. ეს ოპერები იყო რიგოლეტო, ტრავიატა და ტრუბადური. ამ ოპერებში უბრალო ადამიანების პიროვნული განცდებია გადმოცემული. Qual piuma al vento muta d'accento e di pensiero sempre una labile leggiadro viso il fiato il riso e menzognero la donna è mobile qual piuma al vento muta d'accento di pensier di pensier di pensier è sempre misero chi a lei s'affida, chi le confida, mal cauto il core, pur mai non sentesi felice appieno, chi in su quel seno non li va amore. La donna è mobile, qua più male vento, muta d'accento. Pensier, di pensier, di pensier. ათას 1861 წელს დაწერილმა ოპერამ აიდა მას სოფლიო აღიარება მოუპოვა. იგი მიეძღვნა ეგვიპტეში სუეცის არხის გახსნას. ნახოთ ნაწყვეტი ამ ოპერიდან, ტრიუმფალური მარშის სცენა. Thank you.
ვერდის ოპერებში მნიშვნელოვანია დიდი ვოკალური სცენები. მართალია, ორკესტრი იღებს დრამატულ განვითარებაში მონაწილეობას, მაგრამ თავი მაინც ვოკალია, ანუ სიმღერა. ხმა და მელოდია ჩემთვის ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება, წერდა ვერდი. ბოლო ოპერა მან 80 წლის ასაკში დაწერა. 1901 წელს იგი გარდაიცვალა 88 წლის ასაკში. მე-19 საუკუნის გენიალური კომპოზიტორის ნაწარმოებები დღესაც დიდ ზეგავლენას ახდენს მაყურებელზე. მისი მუსიკა 600-მდე ფილმში არის გამოყენებული. ეხა ჩვენ ნახავთ ნაწყვეტს ოპერიდან ნაბუქო, მე კიდე მინდა გითხრათ, რომ კვირას ჩვენი ეთერით გავა არაჩვეულებრივი ფილმი სოფლიო ტენორზე, ლუჩანო პავაროტიზე და მე მინდა გთხოვოთ ყველას, უყუროთ ამ ფილმს. ეს იყო ებრაელთა გუნდი ოპერიდან ნაბუქო. მე ამით გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებას.